ლეჩხუმი. მყუდრო და მშვიდი კუთხე დასავლეთ საქართველოსი, მაგრამ აქაური მიწა ინახავს იმ ეპოქის კვალს, რომელიც კაცობრიობის ცივილიზაციის დასაწყისთან გვაკავშირებს. საუბარია მეტალურგიულ წიდებზე, ანუ ლითონის დნობის შემდეგ დარჩენილ ნაშთებზე, რომელიც ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს და რომლებიც ცაგერის ისტორიულ მუზეუმში ინახება. ეხლა ჩვენს თვალწინ არის უძველეს მეტალურგიულ წარმოებასთან დაკავშირებული არტეფაქტები, აი ესე პირდაპირ თვალნათლივ. რაზე ლაპარაკობენ ისინი? რას გვეუბნებიან? რას გვეუბნებიან, რომ ლეჩხუმი წარმოადგენს კოლხური ბრინჯაოს კულტურის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მისკედას, რადგან აქ არის წარმოდგენილი წიდები, ბრინჯაოს ნაღვენთები, ესენი არის ქურის მილები, ზოდები და ბრინჯაოსა და სპილენძის მადანი თავის საშუალებული ქვებით. ეს არტეფაქტები იმ სოფლებიდან არის ამოღებული, არის ლაჭები და ოყურეში, მაგრამ ყველაზე დიდი ოდენობით მიკვლეულია სოფელი დოღურაში არის, სადაც დოღურაში 1 და დოღურაში 2 დააპროგრამეს არქეოლოგებმა. ამ არქეოლოგიურ გათხრებს აწარმოებდა არქეოლოგი ნუსულავა ნანარიზესიძე. ეს როდის მოხდა? 2016 წელს. ლაბორატორიული შემოწმები ჩაუტარა რუსო ჩაგელიშვილმა ამ ნივთებს. ბრაიანიც არის ჩამოყოლილი ესეთი ოქსფორდის უნივერსიტეტის ბრინჯაოს კათედრის ხელმძღვანელი, რომელიც გვიდასტურებს, რომ რადგან თქვენთან მეცნიერები ძველი წელთაღრიცხვის მე-7-მე საუკუნით იღებს ამ პროცესს, შეიძლება უფრო გვიანი საუკუნეებიც იყოს. ეს კიდე შეიძლება იყოს მე-13 საუკუნის ძველი წელთაღრიცხვის. არა მე-8 მე-7 საუკუნეების. მადანი წარმოიქმნას, ანუ სრული სახე მივიღოთ, ამისათვის საჭირო იყოს სწორედ დიდი სიძლიერის სიმხურვალე უნდა წამოსულიყო, რომ ანუ ეს მინერალები ისე შეერთებული იყვნენ, რომ 1100 გრადუსი სჭირდება. 1100 გრადუსი. 1100 გრადუსი სჭირდება, რომ მიიღო აი რაღაცაში ხომ და მოთავსებული იყო თქვათ ეს ორმოში. მიწის ორმოში და კედლებს ლესავდნენ აი ესეთი თიხის ცეცხლგამძლე ტექნოლოგია ქონია. შემდეგ ჩვენი წყეთა საფარი ძალიან დაფარული იყო მუხა, წაბლი, ჯერაფი, რომელიც სიმხურვალეს ისეთი ოდენობით გამოყოფს, რომ 1100 გრადუსი ტემპერატურას ქმნიდა სწორედ და აი ამ საბერველების საშუალებით მოდიოდა ის ცხელი შენაკადი და ამ მინერალებიც უამრავი იყო. კალაც, არიშხანიც, თუთიაც, ანუ მინერალიც უნდა ყოფილიყო, რომ ლითონი დაგედნო და დაგემუშავებინა. აი სწორედ მიტო არის, რომ ლითონი ითვლება ერთ-ერთ კულტურის ერთ-ერთ ზედად, რომ არც მინერალები აკლდათ, არც ტყის საფარით აკლდათ, რომ ესეთი ჯიშის ხეები ყოფილიყო და სრული მასა რომ ჩამოყალიბებულიყო, ანუ ზოდი უკვე, სწორედ ეს ზოდი გულცნობს როგორი სტილის ქურა ქონდათ. ეს წიდები არის ისეთი ქანი, რომლისგანაც უკვე აღარაფერი აღარ მზადდება. ანუ ამ ნარჩენი. ასეთი ბევრი არტეფაქტები იყო ნანახი, მაგრამ არ იყო მიკვლეული კალები. დახურულ ყალიბში ისხმებოდა სულები, ღია ყალიბში კეთდებოდა ნამგლის პირები, თოხის პირებისა და სეგმენტური იარაღის ჩამოსხმა. მაგრამ ამდენი არტეფაქტების მიუხედავად ყალიბი არ იყო მიკვლეული, სანამ ლამარა სახაროვამ 1970-71 წლებში აი ეს ტერიტორია არ გათხარათ და უნიკალურ ქვის ყალიბს წააწყდნენ. აი ეს არის ის ქვის ყალიბი, სადაც ხდებოდა საინკრუსტაციო ფირფიტების ჩამოსხმა, ეს იყო აუცილებელი სწორედ კოლხური აბზინდების შესამკობლად. ამბობენ, რომ თამარ მეფესაც როდესაც გვირგვინი დაადგესო, ვითომ ესეთი პატარა ოქროს ფრაგმენტებს ასხამდა. ესე ძალიან უნიკალური აღმოჩენა ყოფილა. ერთ-ერთი უნიკალური არ არსებობს. ერთ-ერთი უნიკალური და მიტო წაიღეს ჯანაშიას მუზეუმში, რომ იქ უფრო რა ვთქვა, დაცული უფრო არის. აი ეს ორნამენტები, რასაც აქ ხედავთ, ესეც გამოსაკვლევია, თქვათ, დიდებულების ან მეფეების სამკაულებში, თქვათ, თუ იყო მსგავსი ორნამენტი, ხო, გამოყენებული და რაღაცა კავშირები შეიძლება დავაკავშიროთ და აღდგეს. კი ბატონო. ბრინჯაო უნიკალური ლითონია, რატო? მუზეუმისთვის ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ რამდენი საუკუნეც არ უნდა ჩადო ბრინჯაო მიწაში, რომ ამოიღებ დაუზიანებლად ამოდის. რკინა ისე არ ინახავს თავს ჟანრში, მაგრამ ყველა კოროზირებული გვაქვს მუზეუმში რკინის იარაღები. რაც შეეხება კოლხური ბრინჯაოს ერთ-ერთი კერაროვად, ამაზე მოწმებს ეს ვიტრინი, რომელიც აქ აღმოაჩინეს. განძი, რომელიც
ხმალით აქ აღმოაჩინე. ლეჩხუმში ბრინჯაოს 10 განძს მიაკვლიეს. ერთ მასაში შენახული რამოდენიმე 2-ზე მეტი ნივთი ითვლება ბრინჯაოს განძად. განძად საერთოდ. ჩვენთან არის შემონახული 58 წელს ნანახი ხოჯის განძი, ოყურეშის განძი და იქეთ ვიტრინაში შემდეგ ვნახავთ, ეს არის ცაგერას განძი. მაგრამ ბრინჯაოს ყველაზე ძველი ნივთი, რომელიც მესამე-მეორე ათასწლეულში ყუამილიანი ცული, რომელიც არა მარტო ჩვენთან ლეჩხუმში ასეთი ტიპის, ანუ ყუა არის, სადაც სატარი არის, მაგრამ მილისებული აქვს. მაგრამ წვრილი ის ექნებოდა, ხო? ხელში დასაჭერი ჯობი. დასაჭერი ჯობი. მაგრამ უკვე გვიან ბრინჯაოში შეხე სატარე უფრო ოვალური მოყვანილობის არის და უფრო დიდი. პროგრესი აშკარად არის. ეს თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მესამე-მეორე ათასწლეულების მიზნაზე ეს არის სოფელი ეგვიპტში ნაკლებად. დახურული სივრცის არსებობს ყალიბი და ღია. აი სწორედ ღიაში ისხმებოდა ეს სეგმენტური იარაღები. აი ეს უკვე დახურული ყალიბი დასჭირდებოდა, რადგან აქ სატარე მილის გამო ხდება, მიხვდეთ? აი ამ ცაგერას განძში ყველაზე კარგი ნივთი რაც არის და ყველაზე ღირსშესანიშნავი, აი სწორედ ეს არის ბრინჯაოს მხედარი. სავიზიტო ბარათი ცაგერის ისტორიული მუზეუმი. რა ბრინჯაო რომ დიდი ოდენობით მოგვეპოვებოდა და მისი დამუშავება ადგილზე ხდებოდა, ეს ხო გავეცანით, მაგრამ ოსტატობითაც როგორი შესრულებულია ეს ნიმუში. და თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მე-7-მე. და შესაძლებელია კიდევ უფრო გვიანდელიც იყოს. როდესაც ბრინჯაო თავდება, იწყება რკინის ხანა და თქვენ თვითონაც მიხვდებით უკვე როგორი ტიპის ცულები გვაქვს უკვე. ჩვენ შეგვიძლიათ აი ამ სწორედ სადაც ეს მადნის შევეწვიოთ კერას, სადაც ეს ყველაფერი კეთდება. კი ბატონო, გადავინაცვლოთ შეგვიძლია. უი მართლა. რამდენი წაბლი აქ და თან რა გემრიელია. ჩიკო, ესე იგი, აი, როდესაც ადგილობრივი იპოვიდა რაღაცას, მერე უკვე იწყებოდა, თქვათ, არქეოლოგიური მიმართულებით კვლევა ძიება, ხო? მერე ჩამოდიოდა ჯგუფი არქეოლოგების, სწორედ რომელიც ამ ადგილობრივი მოსახლის დახმარებით იყო, რომ იმ ტერიტორიას აჩვენებდა, ანახებდა და შემდეგ ხდებოდა არქეოლოგიური გათხრები ამ ტერიტორიაზე. და არქეოლოგები ყოველთვის თანამშრომლობდნენ ადგილობრივებთან. იმიტომ რომ პირველი მასა და პირველი წყარო არიან ისინი. ყველა განძიება განძიება. რაღაცა ნიშანი უნდა იყოს. ეხლა ჩვენ სწორედ იმ ადგილზე მივართ, სადაც გველოდება ერთ-ერთი ადგილობრივი მაცხოვრებელი ზურაბ ყვირკაშვილმა, რომელმაც სწორედ ამ არქეოლოგიური გათხრების ექსპედიციაში ყოველთვის იღებდა მონაწილეობას. აჰა, თან დიდი ხანია გველოდება და დიდი ხანია. იმედია ეს წალდი ჩვენთვის არ არის განკუთვნილი, ხო? გამარჯობა ბატონო ზურაბ. ეს წალდი ისთვის არის. რა უნდა გავკეთო? კიდე კაი. რამდენი დრო დაგჭირდება, რამდენი უნდა ვიაროთ? რამდენი ხარავია, რამდენი მალია. მაშინ წავედით. ის რო უყავთ ერთი კაცი. წადი ხა კადრი სჭირდება და მე შემოგვიერთდეთ. ამ ტყეებში ძირითადად რომელი ხე ჭარბობს? წაბლი უკვე ვიცი. მუხა, ცაცხვი, ლეკეჩხალი, ლეკა, თელა. ყველა ჯიშის ხე ხარობს ახლა. დოგრეს პირველს ნომრები სადაც არის? ესაც ჩემი მამაპაპისეული ტერიტორია. ჩვენ ვაქცევ. ხო, და რამდენი კილომეტრი უნდა ვიარო? 2 კიდო. ოღონდ აღმართი. კი, აჰა, კი, მაგრამ უხლი. აი მიქელია სოკო. ჭმება ეს სოკო? ახლა არა, თუ გააკეთებ კი. ისე ცნობთ სოკოებს, ბატონო ზურაბ? სოკოებს ცნობ, დღეში აბა რა ცნობ, აბა. ეს რა არის, დაუბლია ეს სოკო? ხო. გადაბერდა. ჩვენ ასე უნდა წავიდეთ. ექსტრემალური ბილიკი იწყება, მე არაფერი არ მაშინებს. აუ, მე მგონი ეს წაბლი მართლა მიმაგრებს მუ. კი, მაგი უებარწამალია. შებერილობას იცისო. მე უკვე ჭამას გავანები თავი წაბლის. რას დინარეზე გამოდი ხმა არ გავიჩერებია და მოასვენე ბედელმა. წყალი არის აქ სადმე წყალი. არის ახლა მივარ სადაც უნდა დავრიოთ. უკტავების წყაროს ვარ. უკტავების? ო. ეგ ჭირდება.
სამოვალოთ აქ ბილიკის გაკეთება, რომ საშუალება მოსულ ტურისტებს და ამთვალიერებლებს თუ მოუნდებათ, აი ამ კერის ნახვა იქნებოდა ძალიან საინტერესო. აქ ესეთი პატარა ლამაზი ბილიკი არ აწყენდა აქაურობას. არა, მაზია. თავისთვის არის. ესენი ხო ერთმანეთს უკავშირდებიან, ამათ მთელი ქსელები აქვთ მიწაში. სოკოები. ჯინჭარი, მაყვალი. რა გინდა სულო? რა გინდა სულოგულო, ანწლი. უკვე 2 საათია მოვდივართ ბატონო ზურაბდა. მოვედით ანიშნულების ადგილზე. აქ არის? აქ არის დოღურაში პირველი. რანერა წააწყობ პირველად აი ამ. შემთხვევით მოძრაობდით ტყეში პირუტყვების მოსაძებნად. ხო. ხო და იმ პერიოდში წავასწრე დამაინტერესა მოუკვიდე ხელი ერთ-ერთი და წამოვიღე ქვევით და მერეც რო ნახეს დაინტერესდა სად იყო რა იყო და მერე წავიდა აქ ძებნა. აი პირდაპირ ზედაპირზე დევს მართლა რო შეხედავ არც ქვა არც მიწის ქანი საინტერესოა დაგაინტერესებს ადამიანს მართლა რა არის ხო? ეს არის ის ადგილი სადაც ხდებოდა ლითონის დნობა. ზედაპირული დამუშავება მიდიოდა. ზედაპირული ზედაპირული დამუშავება ნახშირზე. ცოტა ახლოდან მინდა ვნახო ეს ყველაფერი. როგორ გამოიყურება და რამდენია ერთად. ეს მიწიდან არის ამოღებული? კი ბატონო, ამ აქედან არის ტერიტორიიდან აგერ. ამოღებული? ადგილზე მოპოვებულია ყველაფერი აქედან არის ამოღებული. ესე იგი ლითონის დნობის შედეგად დარჩენილი ნარჩენები. აღარაფერი აღარ მზადდება და რჩება ეს და ურიხმავს. თვითონ ზოდები კი განახეთ მუზეუმში, სხვადასხვა ზომის, ფორმის ზოდები მდგავდებოდა, რადგან ესე იგი ეს ზოდი არის გამზადებული ლითონი, რომელიც შემდეგ სადაც მინდა წავიღებ და სადაც მინდა დავა. აციებდნენ ახლოს მდინარე ჩამოდი, სადაც ხდებოდა მისი მალევე გაციება წყლის მეშვეობით და შემდეგ ეს გაციებული მასა ინახებოდა. ბევრს ამზადებდნენ და შემდეგ არის რომ ზოგზოგიერთი ერთ-ერთი ლითონს აიღებდნენ, გაახურებდნენ ხელახლა და ისევ ხდებოდა ამ ცულების ჩამოსხმა. მდინარის ხმა ისმის, არ ვიცი ისმის თუ არა კადრში. ეს თვითონ ხურები სად იყო? აი, ტერიტორიული. თვითონ აი ამ ბატონი. სად იყო ბატონო? აბა მიგვიყვანეთ. აი ამ, იმიტომ სიღრმე სჭირდება ქურას. ეს პროცესი მიდის მიწის ღრმულში. აი დაახლოებით ეგ სიტუაცია უნდა ყოფილიყო აი ამ ადგილას სადაც ჩვენ ვართ. კი ბატონო. ეს იყო ქურა, ანუ მიწის ზემოთ კი არა, მიწაშივე. გვერდზე ქონდათ ეს თიხის ანუ ისეთი გამძლეობა უნდა ყოფილიყო თიხის მასა რომელიც ცეცხლს გაუძლებდა. ანუ ესენი არის ეს თიხის შელესილობის ფრაგმენტები. და ეს წიდები რაც ჩვენ ნახეთ სად არის? აი ამ შელესილობის უკანა გვერდზე. მაგათ შორის დარჩენილი და იმიტოა მიწაში და როცა ამოთხრი ვარდება. და აი აქ ექნებოდა გრდემლი მაგიდა, ანუ სადაც ხდებოდა ამ ცხელი გავარვარებული მასის გადმოტანა და გარე დამუშავებისგან მოშორება ამ წიდებს. ეს ქურის ზედაპირი, სადაც გადახურული იქნება სიმხურვალი არ წასულიყო ჰაერში ისამართოთ და დაკროვილი. ზედა ნაწილი არის, აი ეს ნაწილი, ხო? ეხლა ჩდება ესეთი კითხვა, აი ცეცხლის საიდან, საიდან აი აქ ახდიდნენ და ქურაში რო და ცეცხლი ზემოდან ინთებოდა და ეს ხო ქონდა, მიტო იყო ახლა გადავდნენ და საბერველებს ჩაქონდათ ქვემოთ ნაკადი. აუცილებლად უნდა ყოფილიყო ტყეში ირგვლივ საფარი, ისეთი რომელიცაც ამ ცეცხლის გამოვლობას და ტემპერატურას შეგვიდგენდა ეს ასწორად ის მუხა. ძირითადად მაშინ ხმარობდნენ იმ პერიოდში როგორც გადმოცემისთვის წაბლის ნახშირს. წაბლის ნახშირი, რატო განსაკუთრებულია ნახშირი? ხურვალე, მაგარ ყვავილი და რაღაცა კი არის პირდაპირ მარტო სიმხურვალე. და ნაკოწი ტემპერატურა შედარებით სხვა. ეგ კარგ მწვადებს შეწვავს, ხო? და ეს ერთი კერა აქ დოღურაში და კიდევ არის არის ორი კერა კიდევ უფრო ზევით, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მივდივარ. გაუვალია, ხო? ზოების გამო ვერ მივდივარ. დოღურაში ორი, დოღურაში ერთი. ხო არ შეიძლება ვთქვათ ვივარაუდოთ რომ რახან ესე მოწყვეტილია, ანუ შეიძლება ითქვას ცივილიზაციას, იმიტომ რომ 2 საათი 2 საათნახევარი თითქმის ესე აღმართ მოვდივართ, რომ ეს რაღაცა დაფარული, დამალული ადგილი ყოფილიყო თქვათ სხვებისგან, რომ სხვები არ მოსულიყონ სხვებს არ ენახათ. ხშირად ვავლებთ ხოლმე პარალელებს, აი ოქროს საწმისთან, რომ შესაძლებელია რომ ეს ფორმულა, რომელიც აი სწორედ ამდენი არტეფაქტი, ლეჩხუმში მონახული ამდენი არტეფაქტი მოწმობს იმას, რომ არგონავტ
ბანკნოტების შემოსვლის მიზეზი შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ეს თავისუფლად. სტრაბონი ამბობს ეგეთი გეოგრაფი მეცნიერი, რომელიც აღწევს თუ როგორი იყო მაშინ კოლხეთი მდიდარი, რითი? ოქრო, ვერცხლი, ჩამოდივართ ქვედაფენაში, ეგ არის სპილენძი, ბრინჯაო და უკვე მე რკინაც მოდის თავისთავად. ძველ მეტალურგიულ ცენტრებში, იქ სადაც ქურები დღეღამე ანათებდნენ, ხშირად ჩნდებოდა ტოპონიმები. მსგავს ადგილებს მსოფლიოს ბევრ კულტურაში შავ კერას, სავანეს ან სიკვდილის ადგილს უწოდებდნენ. სწორედ სიკვდილის ადგილმდებარეობას უკავშირდება ამ სოფლის მეგრული სახელწოდება დოღურაში. ნუ თუ ტოპონიმი პირდაპირ კავშირშია მძიმე და ხშირად სიცოცხლისთვის საშიშ გარემოსთან. ეს მხოლოდ ერთი შესაძლო ახსნაა, მაგრამ ხშირად სწორედ ასეთი ტოპონიმები ინახავენ რეალობის იმ ნაწილს, რომელიც წერილობით წყაროებში არ მოხვედრილა, მაგრამ ხალხის ენას და მეხსიერებას გადაურჩენია. სოფელში, სადაც ლითონის დნობის კვალი დღესაც ჩანს, ძველი წელთაღრიცხვის მეორე 1000 წლეულიდან მოყოლებული, ანუ დაახლოებით 35-40 საუკუნის წინ ადამიანი ითვისებდა ცეცხლს, ადნობდა ლითონს და ქმნიდა საბრძოლო თუ სარიტუალო ნივთებს. ლეჩხუმში აღმოჩენილი სადნობი ქურები, სპილენძისა და ბრინჯაოს ზოდები, უამრავი მეტალურგიული წიდა და ცაგერის ისტორიულ მუზეუმში დაცული ბრინჯაოს არტეფაქტები მოწმობს, რომ ამ რეგიონში ლითონის დამუშავება არ იყო ერთჯერადი მოვლენა, არამედ გრძელდებოდა 1000 წლეულების განმავლობაში, რაც ლეჩხუმს კავკასიის ერთ-ერთ უძველეს მეტალურგიულ ცენტრად აქცევს. ანუ ჯერ კიდევ, როდესაც მსოფლიოს ბევრი რეგიონი ქვის ხანაში იყო, ლეჩხუმი უკვე აწარმოებდა ლითონს. ლეჩხუმი ქმნიდა ცივილიზაციის დასაწყისს. ეს ძალიან კარგად უნდა გავაცნობიეროთ.